გამარჯობა მეგობრებო, დღეს გადავწყვიტე ჩამოვიწყო ვოლქენ კოინი აპლიკაციაში. ვოლქენ აპლიკაციაში და გავაძლიეროთ ჩვენი გმირი. ესე იგი, რაოდენობა, რაც გვჭირდება გასაძლიერებლად, უნდა ვნახოთ აქედან. აი, შევდივართ აქ. ვაწვევით აი ამას და შემდეგ აი ამ ხილაკს. მე ახლა მჭირდება მე-4-დან მე-5 ლეველზე გადასასვლელად 123 ცალი ვოლქენ კოინი. 123. ნუ ანგარიშზე მაქვს გარკვეული რაოდენობა, მაგრამ ამას არ ვეხები, იდოს მაინც ანგარიშზე. ახლა რაც მჭირდება პირველ რიგში არის, რომ ვიყიდოთ ბაიბიტზე ვოლქენ კოინი. გაჩვენებთ როგორ უნდა მოძებნოთ. შევდივართ აი აქ ტრეიდში. აი აქედან ვირჩევთ კოინის დასახელებას, ამ შემთხვევაში ვოლქენ ვაწვევით და შემდეგ ვირჩევთ თანხის რაოდენობას. 123 ემატება 6 ცალი გადარიცხვის საკომისიო, ნუ 130 ცალი დამჭირდება. შემდეგ აქ limit orders ხსნით და ვუკეთებთ market orders, ვინაიდან რა ფასიც არის, იმ ფასით გვინდა რომ შევიდეთ და ვიყიდოთ $15. ვაწვევით buy-ს და რაც არის ფასი, მიმდინარე ფასი იმ ფასში ყიდულობს. შემდეგ გადავდივართ აი აქ asset-ში. ვაწვევით ვოლქენ coins. შემდეგ ვაწვევით withdraw. ვინც პირველად აკეთებს, იმათთვის მე აქ ჩამახსოვრებული მქონდა ვოლქენ coins მისამართი და წავშალე, ვინაიდან თავიდან უნდა დავამახსოვროთ, თქვენს გაჩვენოთ. აქ ვწერთ რაოდენობას, მჭირდებოდა მე 123 ცალი. გადავდივართ wallet-ზე. აი აქედან ვაწვევით მარცხენა მხარეს აქვს დეპოზიტის ანგარიშის ნომერი. ამას ვაკოპირებთ. აქ ვწერთ 123-ს. თქვენ შეგიძლიათ რა რაოდენობაც გინდათ გადარიცხოთ, შეზღუდული არ ახართ. მისამართში, აი აქედან მე სხვა მისამართებიც მაქვს დამატებული. აქ შეგვიძლია დავამატოთ. აქ დავაფეისტებთ მისამართს. აქ დავუწერთ სახელს რა გვინდა. აი ასე გავაკეთებ მე. დავაკონფირმებ. ამის მერე მინდა Google აუთენტიფიკატორი, რათა დავადასტურო რომ ეს ამ მისამართის ჩამახსოვრება მინდა ჩემს ბაიბიტის ანგარიშზე. აი ასე უკვე დამახსოვრდა ჩემი ვოლქენი. შემდგომ ვაწვევით ისევ აი ამას და ვაწვევით განახდებას. ვაწვევით OK-ს და ჩვენი 123 ვოლქენ კოინი უკვე გადარიცხულია ჩვენს ვოლქენ აპლიკაციაში. ახლა როგორ ვნახოთ ეს? ვაწვევით coins, შემდეგ ვაწვევით history-ს, შემდეგ განახდებას და შემდეგ შევდივართ აი აქ. პროგრესში არის, ანუ დადასტურებული არ არის ეს გადარიცხვა და იმეილზე მოგვივა დადასტურების SMS-ი. რამოდენიმე წუთი ჭირდება ამ დადასტურებას. როცა ქსელი გადატვირთულია, ცოტა დიდი ხანი ჭირდება. შევდივართ ახლა ვოლქენ აპლიკაციაში და ვნახოთ თუ დაგვიჯდა. აი, უკვე აისახათ ჩვენს ვოლქენ აპლიკაციაში 137 ცალი გვაქვს. გადავდივარ აი ამაში და ყველას გირჩევთ. კიდე ანუ სანამ დააპგრეიდებთ თქვენს გმირს, აქ გაქვთ თქვენ 3 ასე ვთქვათ ზოლის შანსი. და პირველ რიგში გამოიყენეთ ეს 3 და ამის შემდგომ დააპგრეიდეთ, ვინაიდან აპგრეიდის შემდგომ გევსებათ ისევ. აი როგორც აქ არის, მე ახლა არ მაქვს საერთოდ და ამას level ups რო გავუკეთებ,
ესე იგი მითხრა რომ level up-ინგი 5-დან 10-მდე გაგრძელდება. დაველოდები. ვოლქენ coin ჩამოჭრილი არის რაოდენობრივად, გადავიდეთ აი ახლა აქ. კი, დააპგრეიდებულიც არის. და აი სამი ენერგია მომიმატა აპგრეიდის შემდეგ. ეხლა გადავიდეთ შეჯიბრზე, ვნახოთ რას ვიზამთ. მე ვირჩევ სიძლიერეს, ვინაიდან ყველაზე მეტი აქვს აი ეს მონაცემი. ვნახოთ ეხლა. კარგი, ერთი მოვიგეთ ახლა მეორე. ნახოთ მესამეც აბა რას ვიზამთ. სამიდან ერთი ნორმალური არის. ანუ ეს ჩემი გმირი არის მე-5 ლეველზე, მე-6 ლეველზე რომ გადავიყვანო, მჭირდება ჯემი 130 ცალი. დავაპლუსებ, ჯერ მაქვს 11 და დავააპგრეიდებ. კიდევ მჭირდება 119 ცალი. სანამ ამას 119 ცალს მოვაგროვებ, მანამდე შეჯიბრებებით დავაგროვებ ვოლქენ coins. და შემდეგ დავააპგრეიდებ ჩემს გმირს. ეს არის დონის ასაწევი, მინიმუმი ვოლქენები და ჯემების რაოდენობა. მე-5-დან მე-6 ლეველზე გადასასვლელად საჭიროა 200 ვოლქენ coin და 130 ჯემი.